Thank you.
ჩვენ რა შეამდენი გაგი რამდენი იყო შემოსავალი აქ მიხარი შაშანდელები დრო შემჭეს აღარ არა იმ შაშან ჩემში მე შემი გასახდელი ამ როლად ეს ეს მოდო 155 3400 გამოვაკლოთ 500 ლარი გასული ზარდლება 2000 უცხა იმ შენ და მომეს ჯბოდი ერთი იყო ჩვენ ფა ცოტა გაგვიჭირდა მაგრამ ისე ვარ აუშავს ყველაზე შოუს მისა შოვან ყველას საშველი მიცემოდეს ყველას გონოდეს საშველი და სიგეთები მიცემოდეს ყველა და ბევრი ფული ეშოვეს ყველა ვიცი 5 თვეა სამუშაო და 7 თვე ვისვენებ ხო 5 თვეში უნდა ოჯახი უნდა არჩინო ცოლი შვილი мама დედა ყველა უნდა არჩინო ყველა პრობლემა უნდა გეიდარო და ყველა გაატარო ზიანი კაპლესო ნეკნები ეთქია უკად მოდი მე ხუდე შეჭვა, შეჭვა, ხო თუ მეუზე შეჭვა. არა, გაზეთო. საცხალი ძროხაო ზიან. 20 ლარის, 20 ლარის გაზი დაავთარა კადლები. ვაუ, ვაცი, თუ თანგიული ვარ. აგზინა? ტელეფონზე გეძინა, აგერგეზე გეძინა. ტელეფონზე გეძინა, მოდიოდი გეძინა, კიდე რა გეძინა? სადა? მე აქე წამოსულსაც მეუღლე შეიყვანეს ერთად გეძინა.
ხოლმე.